ხალხო, ძალიან მაგარი სათბური. აი ეს ძალიან მაგარი რაღაცაა. სულ მეკითხებით სად შევიძინე სათბური, ხო? და სად შევიძინე და აი ლინკს დავდებ აღწერაში, გადადით ამ ლინკზე. ძალიან მარტივია აწყობა, მე და მამაჩემმა უცებ ავაწყეთ. ინსტრუქციაც მოყვება, სახლშიც მოგიტანენ. ფასიც ძალიან მაგარი აქვს, სხვადასხვა ზომების არის, რა თქმა უნდა, ეს მე ყველაზე დიდი შევიძინე, სხვადასხვა ზომების სათბურებია, სხვადასხვა ფასები. გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, რომელიც არის კახი პასუ, ოპერატორი რო დაგირეკავთ, უთხარით, რომ აი კახი პასუდან ვარ, მიიღებთ 5%-იან ფასდაკლებას. არ დაგავიწყდეთ, გამომიწერეთ, დამოფოლოვეთ, დააკომენტარეთ, გადააზიარეთ ვიდეოები აუცილებლად. ლინკში მითითებულ ლინკზე გადახვალთ საიტზე. შეარჩევთ თქვენთვის სასურველ ზომის და ფორმის სათბურს. შევუკვეთავთ, შეკვეთა ძალიან მარტივია, ტელეფონის ნომერს და თქვენ სახელს დატოვებთ, ოპერატორი თვითონ დაგირეკავთ და ამის შემდეგ უკვე შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი, ახსენოთ. აწყობის პროცესს რაც შეეხება, მარტივია ძალიან, ბოლოდ გაიკაზია ყველაფერი, მოყვება ინსტრუქცია და იწყობა მშვენიერი ლამაზი სათბური, ჯერ კარკასი რა თქმა უნდა და შემდეგ უკვე ტენდს გადააკრავთ. გამოსადეგია ძალიან როგორც სოკვებისთვის, ასევე სხვა კულტურისთვის აი ესე გამოიყურება უკვე აწყობილი პროცესი. მე რა თქმა უნდა კონდიციონერი დავაყენე, იმიტომ რომ მჭირდება დაბალი ტემპერატურა, რომ მოვიყვანო ჩემთვის სასურველი პროდუქცია, რომელიც არის აი ეს.